დღეიდან ერთ-ერთ საპენსიო განყოფილებაში რიგში არავინ ჩადგება. ამის შესახებ საქართველოს პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა დღეს ბათუმში განაცხადა. პრეზიდენტმა სადაზღვევო პოლისების, დარიგებისას, ლიბერთი, ბანკის, ოფისთან, გრძელი, რიგების, გამო, ბანკის, ხელმძღვანელობას შენიშვნა მისცა. მიხეილ სააკაშვილი პირადად ეწვია ბანკის ერთ-ერთ ფილიალს და ბანკის ხელმძღვანელობა გააკრიტიკა. პრეზიდენტი ლიბერთი ბანკში შეკრებილ პენსიონერებს დაპირდა, რომ მომავალი წლიდან მათი პენსია $100 გაიზრდება. სააკაშვილმა ლიბერთი ბანკის ოფისში ბათუმში არსებულ გაჭირვებაზეც ისაუბრა. პენსიონერები ამ პერიოდში არდები ამდენი ხანი. სიგრელე შემოუში დაამატე ხალხი შედალოცულო წყალიცვა დაალევიო თუ ვერ ემსახურები მოეფერე. კარე აქედა რომ შვიდად უყურებთ გარეთ რომ 200 კაცი არის და ის რა ქვია ლობში იყვითებენ დამსახურებული ადამიანები ნორმალურია. კიდე ერთხელ სადმე ნახავთ ასეთ რაღაცას საერთოდ ჩამოვარდოთ მას პენსიების ლიცენზიას რა. მე ეს ჩვენ ახლა იმიტომ ხარ და ჩვენ აქ იმიტომ ვართ რომ ხალხს ვერ ემსახუროთ. ხალხი სამსახურო რაში გამოიხადება თქვენ ქვემ კონდიციონერ შენობა შიგიდან ხარ და ხალხი გარედან ყურება. ეს არის ხალხის სამსახური.